აშენებს სახელმწიფო კომპანია ენერგოტრანსმა უნდა განახორციელოს ეს პროექტი და საინტერესოა რომ ენერგოტრანსი აცხადებს რომ პროექტი მიდის ასე ვთქვათ მაშინ როდესაც გარემოს დაცვის სამინისტრო ამბობს რომ ამ კომპანიას ეკოლოგიურ დასკვნაზე არც კი მიუმართავს გარემოს დაცვის სამინისტროსთვის და თუ არ მიიღებს ეს ორგანიზაცია ეკოლოგიურ დასკვნას ისე მშენებლობის ნებართვას ვერ აიღებს. აქ ასევე საინტერესოა რომ 2013 წლის ივლისში გამოაცხადა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ამ პროექტის განხორციელებაზე ტენდერი და თავიდან ეს ენერგოტრანსი აცხადებდა რომ ტენდერი ჩატარდა და გამარჯვებული გამოვლენილია, ეხლა იძახიან რომ ტენდერი კი ჩატარდა, მაგრამ გამარჯვებული ჯერ კიდევ არ არის გამოვლენილი.